Tikiuri zararlı sakompensasyon otağı, heli suple bir tür sarçı onumanı polisiyiz iyarakya, tukimasın tavarı politikoni motinan degeyiz. Bizim ayvanı şu listiz koyu mokvede ben martol gurçin uke ironiyiz sababiyem. 7 milyar dem git hecel. Ես არის პინძური გარიგების შემოთავაზება და შესაბამისად ჩვენ ესეთ პინძურ გარიგებებში მონაწილეობას ვერ მივიღებთ. ათასობით დაზარალებულ გლეხზე გაცემული დაპირების შესასრულებლად სამთავრობო ფონდი მზად არ აღმოჩნდა. ფორს მაჟორის დროს 100 მილიონიანი რეზერვი გახარჯულია და ის სახელმწიფო პროგრამებზე გაწერილი ბიუჯეტის ხარჯზე საჭიროებს შევსებას. Ramotsulobit gadatqvets is ro gamoqos am stikiuru movlenebis likvidatsiyishti saxsrebi da romel mukhlebs gamuagleps es gamochteba me imasas ar gamourisqo ro storet im egretsodebuli sarezero mukhlebidan ki ara moigos sazhgadoebis saciro ragatsebi smuaklos tankhatvat igive ganatlebas am svasperos Zararlı çamurlu odenobis dadgeni şemde, kheli supleba sasamartots mier mitsdebul angarishze Ivanishulisgan savaraodot kidev 70 milyon lars miirebs 80 მილიონიანი საქველმოქმედო ტრანზაქცია იურიდიულად კოალიციის ლიდერს დაკისრებულ სანქციას მოუხდენს, თუმცა მეცენატი დღემდე არ აღიარებს მის კანონიერებას. თუკი ხელისუფლება აიხლა ჯარიმის სახით გადახდილი თანხა მართლაც გამოიყენა აი ამ დაზარალებულთა დასახმარებლად, ბიძინა ივანიშვილს შეუძლია უარი თქვას ამ ჯარიმის დაბრუნებაზე, მაგრამ დავა გააგრძელოს, იმიტომ რომ საკუთარი სიმართლე დაამტკიცოს. Ანუ მან ბევრი შესაძლებლობა აქვს. ამ შემთხვევაში, მოდით ასე ვთქვათ, სადავეები იმისა, თუ როგორ გაგრძელდება პროცესები, არის ივანიშვილის ხელში და არა ხელისუფლების ხელში. 80 მილიონიანი ქველმოქმედების შემდეგ ყადაღა ქართულ ჯგუფის აქტივებსაც მოეხსნება, რომლის იურისტები საერთაშორისო არბიტრაჟში ჩივილის გადაწყვეტილებას არცვლიან. Უცხოელი აქციონერების ზიანის მოთხოვნა იქნება შემოფარგლული დროის იმ მონაკვეთით, რაც იქნება 11 ივლისი და სეკვესტრის მოხსნის თარიღი. Მაგრამ ეს არ გამორიცხავს აი იმ დროის შუალედში წარმოშობილ ზიანს. Საბიუჯეტო კორექტირებისთვის პარლამენტი მომდევნო კვირას შეიკრიბება. Სამთავრობო ფონდებში სარეზერვო თანხის დანაკლისის ოდენობა სასესიო სხდომაზე გაირკვევა.